უპირატესი არის სურვილი და არა ნიჭი და ტალანტი რაღაც საქმეში. ჩვენ ჯერ არ ვართ ჩამოყალიბებული ისეთ საზოგადოებად, რომ სოლიდარულები ვიყოთ ერთმანეთის აზრის პატივისცემა შევძლოთ. სახლში ხდება ის, რომ მუდმივად გინატრებიან დედა და მამა. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ დაფნეს პოდკასტს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ჩაწერები მიმდინარეობს დაფნე პოდკასტ არეაში, ხოლო ჩვენი სპონსორია სასტუმრო ბრიქს თბილისი. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატო ჯუღელი. მოგესალმები ბატო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და იმედია დღეს ბევრ საინტერესო თემას გავშლით. მადლობა პირველ რიგში შენ მოწვევისთვის, მარიამ, და მივესალმები შენს მაყურებელს. ბატო, გაიზარდა მსახიობების ოჯახში. როგორი აურატრიალებდა სახლში, სადაც ხელოვნება ყოველდღიურობაა და არა გამონაკლისი? იმდენად ორგანული იყო ეს ამბავი, რომ სანამ ცნობიერი ჩამოუყალიბდება რა პატარას, მაგ პერიოდიდანვე რომ ხარ შეზრდილი და კულისებში რომ იზრდები, ბუნებრივად აღარ ხვდები, რომ თითქოს იქიდან საიდანღაც მოდიხარ მაგ სივრციდან და ამიტომ რაღაც აღარც წარმოადგენდა რაღაც განსხვავებულს და განსაკუთრებულს. სახლში ხდება ის, რომ მუდმივად გინატრებიან დედა და მამა რა, იმიტომ რომ ხარ ჩაბარებული ბებიას და ბაბუას, დედ-მამას რეპეტიციები აქვს დაუსრულებლად. შენ ხარ შემსწრე ამ რეპეტიციების და იცი რასაც ნიშნავს ეს დაუსრულებელი რეპეტიციების ქრონომეტრაჟი დილამდე და ხარ სულ მონატრებული თან თუ მით უმეტეს დაემთხვეოდა მათი გასტროლი. ეს იყო დიდი მონატრება და მოლოდინი მშობლების. და თუ კი სახლში იყვნენ მშობლები, მოგეხსენებათ, მსახიობები აქტიურები არიან ბუნებით, აქტიური უნდა იყოს ბუნები თუ ამბობენ და სულ ეს ტემპერამენტიანი ცხოვრების რიტმი აქვთ, ხო? აი სიყვარულიც, ჩხუბიც, სტუმრიანობაც, მოკლედ ყველაფერი იყო მაქსიმუმზე აწეული რა. აი ის ატმოსფერო როგორ გახსენდება, როცა შენ სირგვლივ იყრი და ამდენი ხელოვანი თავს? განსაკუთრებულად ამაყი ვიყავი, იმიტომ რომ იქ მეზობლის ბავშვები შემოდიოდნენ, ისეთ ადამიანებთან ჰქონდათ ურთიერთობა, რომ მხოლოდ ტელევიზიით რო ყავდათ ნანახი და მაშინ კიდევ უფრო იყო მეტად მიუწვდომლობა და რა თქმა უნდა, ამით შეიძლება თავი მომქონდა კიდევაც რა. ხო. როდესაც პროფესიის არჩევის დრო მოვიდა, საკუთარი ცხოვრებაც დაუკავშირა თეატრს. ეს რაღაცნაირად ლოგიკური გაგრძელება იყო იმ გარემოსი, სადაც გაიზარდე, თუ შენი დიდი სურვილი იყო? ალბათ იცი რა არის, გავლენას ახდენდა, ბუნებრივია ეს ამბები, რომელიც ჩემს ირგვლივ ვითარდებოდა და რა თქმა უნდა დავინტერესდი და გამიჩნდა სურვილი, რომ რაღაცა ჩემეულიც წვლილით შემეტანა ამ სფეროში. და მე როცა ესეთი სახელოვანი რეჟისორები ან მსახიობები გისმენენ, უსმენენ შენს აზრს, თვლიან რომ საინტერესოა, მე რაღაცნაირად თავდაჯერებულიც ხდები. გემატება თავდაჯერებულობა. და ალბათ აცნობიერებ იმას, რომ რატომაც არა, მოდი მეც ვცდი. აირჩიე სარეჟისორო მიმართულება. როგორ მიხვდი რომ ეს იყო შენი და არა ვთქვათ სამსახიობო მიმართულება? რაღაცა კულისებს მიღმა დგომა ბევრად ყოველთვის უფრო კომფორტული იყო და მომწონდა. რეჟისორი იყო თავიდან მსახიობი და უბრალოდ აწუხებდა სხვა მსახიობებს, რომ ეგრე ნუდგა ხარა, ცოტა ისე დადექი რა, ეგრე და ალბათ უთხრეს, რომ წადი რა ქვემოთ ჩადი და იქიდან გვითხარიო. და იქიდან დაიწყო მე მითითებების მიცემა. რაღაცნაირად ეს სამეგობროშიც გამოიხატებოდა, სანამ თეატრალურ უნივერსიტეტში ჩავაბარებდი, რომ აი სამეგობრო წრეშიც რაღაცნაირად როლებს რო ანაწილებ ხოლმე რა. ორგანიზატორული ფუნქცია ჰქონდა. ალბათ მე მგონი აქედან გამომდინარე. ქონია ორჯაფობის მომენტი, როცა ეჭვი შეგფარვია შენს არჩეულ გზაში? რა თქმა უნდა, როგორ არა, რაღაც ეს ნიჰილისტურად გიპყრობს ხოლმე. ზოგჯერ იყო შემთხვევა, მაგალითად, სადიპლომო სპექტაკლი, ვითამაშეთ რუსთაველის ექსპერიმენტულ სცენაზე და მაშინ ეს ძალიან დიდი მოვლენა იყო, რომ სტუდენტმა, რეჟისორმა დადგა სადიპლომო ნამუშევარი ასეთ დიდი თეატრის სცენაზე და ძალიან დიდი ხმაური გამოიწვია ამან. უცბად გაჩნდა ძალიან დიდი ნდობა, ძალიან დიდი ყურადღება და მოლოდინი. მეგონა რომ შეიძლება ეს მოლოდინები ვერ გამემართლებინა სათანადოდ და ამან ალბათ გამაჩერა. და იქ რუსთაველის თეატრის კარი გაიხსნა, რაც ესეთი ადვილი არ იყო.
არათუ სტუდენტისთვის, უკვე მოწიფული რეჟისორისთვისაც. და მქონდა კიდევაც რუსთაველის თეატრთან ხელშეკრულებაც ორმხრივი თანამშრომლობის დადებული, იყო მარჯანიშვილის თეატრიდანაც შემოთავაზება და აი ამ დიდმა მოლოდინებმა ცოტა შემაფერხა. რასაც ნანო ბუნებრივია და ჩემ სუსტ მხარედ შეიძლება დავინახო იმ პერიოდში. და ამ ხნის განმავლობაში რა ვადებზეც იყო განაწილებული. არაფერი არ გამიკეთებია რა. რაღაცა ეს იყო ის პერიოდი, როდესაც თითქოს არც ვიცოდი რა უნდა გამიკეთებინა. რაღაცნაირად შემოქმედებითად ძალიან მოვიწყინე იმ დროს. და ჩაიარა ამ ხელშეკრულებამაც. მაგრამ ამის პარალელურად მოხდა ისე, რომ თეატრალურ უნივერსიტეტში ნუკრი ქანთარიამ შემომთავაზა პედაგოგად დამეწყო მუშაობა სამსახიობო და სარეჟისორო ჯგუფთან და მაქსიმალურად დავაკომპენსირე ეს დანაკარგი, რაც შემოქმედებითად იმ პერიოდში ვერ გავაკეთე და რაც დღემდე დასანანად მიმაჩნია. ბატონო, ძალიან ბევრმა ახალფეხადგმულმა სტუდენტმა გაიარა შენს ხელში. რა ისწავლე მათთან ურთიერთობით? ისინი ვერც კი ხვდებოდნენ, რამდენად მეხმარებოდნენ მე იმაში, რომ არ დამეკარგა რაღაცა ბმული თაობებს შორის. სიახლეების ფეხის აყოლაში ისინი ძალიან მეხმარებოდნენ, რის დანაკლის დღესდღეობით ბუნებრივია მე უგრძნობ. ალბათ გქონია პრაქტიკაში შემთხვევა, როდესაც თეატრალური სტუდენტი მიმხვდარა, რომ ეს მისი გზა არ იყო. და ვფიქრობ, საკმაოდ ხშირადაც გექნებოდა ასეთი შემთხვევა. ძირითადად რატომ ხდება ხოლმე ასე? მოდი აბიტურიენტებით დავიწყებ და სტუდენტებზეც გადავა. ხშირად მოსულან იმ მოტივაციით, რომ იმ პერიოდში რაღაცა პოპულარული სერიალი გადიოდა და უნდათ რომ აი ამის ნაწილი გახდნენ ისინიც და ისინი ვერ აცნობიერებენ იქამდე რა გზა არის გასავლელი, რომ შენ მოახერხო და მიაღწიო ამას. მხოლოდ 1-2 სერიალის ნახვა ან 1-2 ლიტერატურული ნაწარმოების გაცნობა საკმარისი არ არის სამწუხაროდ ამ პროფესიაში ან მოსასვლელად, ან მერე კიდე გასავითარებლად. რა ხდება იმ შემთხვევაში თუ კი სტუდენტმა გააცნობიერა ეს? ხო ჩააბარა, მაგრამ ეს ჩაბარება არ არის არტისტობა. ჩაბარება არის ის, რომ შეგახდი სტუდენტი თეატრალური უნივერსიტეტის, მაგრამ ეს საერთოდ არ უტოლდება იმას, რომ შენ ხვალ მსახიობი გახდები. იწყება დიდი კონკურენცია. აკვირდებიან სტუდენტ მსახიობებს, აკვირდებიან იმათში ყველაზე ძლიერს, რა თქმა უნდა, სწორებაც კეთდება იმაზე, ვინც გამორჩეულია. აი ამ კონკურენციაში და ამ ბრძოლაში თუ ვინმე დამარცხდა და აი გადაწყვიტა, რომ ბრძოლა აღარ ღირს, ის აღმოჩენს ხოლმე, რომ არ არის ეს მისი საქმე. და სწორიც არის, იმიტომ რომ თეატრი მუდმივი კონკურენცია და თეატრში მსახიობი, ჩემი აზრით, მუდმივად ფორმაში უნდა იყოს. იმისათვის, რომ არათუ მაღალი მხატვრული სახეები და როლები შექმნას, არამედ უბრალოდ რომ იარსებოს. იმიტომ რომ თუ შენი ფუნქციო ხარ, ამას ყველა გაგრძნობინებს. როგორ უნდა მიხვდეს მოზარდიან მშობელი იმ პროფესიის არჩევის მომენტში, რომ ეს გზა მისი სწორი არჩევანი იქნება? როგორ უნდა აღმოაჩინოს და ეს უნდა იყოს სურვილის დონეზე რა. ეს სურვილი თუ არ არის წვერვალზე, ამ პროფესიას არ უნდა გაეკაროს. სხვათა შორის ამასინად ერთ საინტერესო კვლევას უსმენდი, სადაც აღმოჩნდა, რომ უპირატესი არის სურვილი და არა ნიჭი. და ტალანტი რაღაც საქმეში. იმიტომ რომ ის უფრო ადვილად დუნდება, ვიდრე мотивация, სურვილი. იმ სურვილი თავს არ დაგანებებს არასდროს. და თავიდან საბაზისოდ შეიძლება კარგი უნარები გქონდეს რა, კარგად ბღერის, კარგად ცეკვავს, კარგად რაღაც შეუულია მიმიკის მიღება, მაგრამ ამ ყველაფერს მე ერთობლიობაში მოყვანა, ამ ყველაფერს ორგანულად ქცევა და ამას დიდი დრო უნდა და დიდი მოთმინება რა, აი თუ გაუძლო, მაშინ და ალბათ მე მაინც მგონია რომ სურვილი უნდა იყოს უპირატესი. ბატონო, შენთვის როგორც რეჟისორისთვის რა არის ყველაზე რთული მსახიობებთან ურთიერთობაში? ყველაზე რთული ხო, ალბათ იცი რა, ნებისყოფის მართვა რა, ნებისყოფის მართვა, იმიტომ რომ როცა შეიძლება უკიდურესად გაღიზიანდე, აი მაგ დროს არ უნდა გაღიზიანდე რა. ან თუ გაღიზიანდი და რაღაცა გააფუჭე, ამის მერე გამოსწორება და ანაზღაურება. ალბათ ეს.
ბატონო, შენ ასევე ჩამოაყალიბე კავკასიის უნივერსიტეტის თეატრალური დასი, სადაც მე შენ სპექტაკლ ანტიგონეს ვაფორმებდი მუსიკალურად ბენდთან ერთად. მაშინ რატომღაც იმდენად ბუნებრივად მიმაჩნდა ეს ყველაფერი, რომ ეს კითხვა არ დამბადებია, მაგრამ ახლა ძალიან მაინტერესებს, რატომ გადაწყვიტე სპექტაკლში ცოცხალი მუსიკის შემოტანა? რა დატვირთვა ჰქონდა და რა სცვლის სპექტაკლის ენერგეტიკაში ეს? ანტიგონე სყავს ორი ავტორი, პირველი ეს იყო სოფოკლე, ვინც დაწერა და შექმნა ეს ტრილოგია ოიდიპოსიდან მოყოლებული. შემდეგ უკვე ანუი მამის თანამედროვე ვერსია გააკეთა და სადაც მთხრობელი გვიყვება ამბავს, რომ მოდი ჩვენ ახლა გავითამაშებთ ანტიგონეს ტრაგედიას. ეს ფრაზა უწერია წამყვანს. თვითონ ეს ფრაზა კარნახობდა, რადგან გავითამაშებთ, აი რადგან შესაძლებელია რომ მსახიობმა გამოიყენოს საგრიმიოროს მაგიდა, გამოჩნდეს მხატვარი როგორ მუშაობს დეკორაციაზე, აი ამან მიბიძგა რომ მოდი მუსიკაც ასეთივე პრინციპით იყოს. გახსოვს ხო თან ამ დადგმის დროს ყველა მონაწილე ნელ-ნელა გამოდიოდა და ბენდის წევრები ხდებოდით ინსტრუმენტებთან, მსახიობები განლაგდებოდნენ კომპოზიციურად, როგორც მათ ჰქონდათ დავალებული და მერე იწყებოდა ამბის თხრობა უშუალოდ ანტიგონესი. ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს სპექტაკლის ენერგეტიკისთვის ცოცხალ მუსიკას? რადგან შენ თვითონაც იყავი ჩართული ამ პროცესში, ამ კითხვაზე კითხვითვე მინდა რომ გიპასუხო, რა შენ რას გრძნობდი, რა იმპულსს გრძნობდი მსახიობებისგან? აი მაგ დროს, როდესაც რაღაც მუსიკალური ფრაზით იყო აქცენტი გასაკეთებელი დაუშვათ, ხო? აი ახლა გეტყვი მე ჩემი გადმოსახედიდან, მე ხო ვერ უყურებდი. ოჯახი ძირითადად კლავიშთან და ხმას უსმენდი და ვცდილობდი ხოლმე რომ ეს ჩემი დაკვრის სიმძლავრე, ჟღერადობა ამეწყო იმაზე ის როგორი ინტონაციით წაიყვანდა. ეს იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის, რომ ვერ ვდუნდებოდი იმ მომენტში, რა, ყველა ჯერზე ამ ანტიგონეს თავიდან განვიცდიდი, რომ იმის ემოციაზე ვიყავი მიბმული და ეგ იყო ყველაზე საინტერესო ჩემთვის. აი ზუსტად ეგ არის. მე მსახიობის გადმოსახედიდანაც საინტერესო იქნებოდა ჩვენს სამმახვილებს რა დადვირთვა ქონდა მისთვის. ხო, არა, ისინი იგივენაირად გრძნობდნენ თუ არა, რასაც მე. კი, ისინი სუყვებოდნენ ხოლმე რეპეტიციებზეც სულ ამბობდნენ, რომ ისე მეხმარებაო. მე მახსოვს თქვენი ერთობლივი სახეები, იმიტომ რომ რა მდგომარეობაშიც მსახიობი იყო, იმ მდგომარეობაში იყავით თითოეული წევრი. ეს ვინმე ხო არ დაგავალათ, უბრალოდ ის შინაგან მდგომარეობას უსმენდით თქვენ. და ეს იყო ძალიან საინტერესო. რა ამით მივიღეთ კიდევაც მე ეს შედეგი, რა შედეგიც მივიღეთ რა. მგონია რომ ამას რაღაცა ერთგვარად გამოწვევად აღიქვამდი, იმიტომ რომ ჩემი გადმოსახედით ახლა ძალიან რთულია ერთ მხარეს დაალაგო მსახიობების მიმართულება და მეორე მხარეს დაალაგო ბენდი და მე ეს ყველაფერი ერთად შეკრა. აი შენთვის როგორი იყო სამუშაოდ ეს პროცესი? თავისთავად შრომა გვიწევდა, მაგრამ იმ ხრივ გამიმართლა რომ ძალიან დიდი ენთუზიაზმით და სურვილით შეპყრობილი ადამიანების შემოქმედებითი გუნდი შეიკრიბა. მაშინ როცა მსახიობები მომწიფდნენ იმისთვის, რომ უკვე მუსიკა გაჩნდა, მუსიკის აუცილებლობა გაჩნდა, მერე შეიკრიბეთ ის ტრიო, ხო? თავიდან შენთან ერთად ვატო ნატროშვილი და ლუკა ჩარგეიშვილი. თქვენ როცა გიყვებოდით დაუშვათ აი ამ დროს რა შეიძლება აი ამ მდგომარეობის გამომხატველი რა შეიძლება აქცენტი იყოს. თქვენ თავაზობდით სხვადასხვა ვერსიებს და თქვენ თან უყურებდით რეპეტიციების დროს ამა თუ იმ ეპიზოდს. ჯერ მშრალი იყო ეს ყოველგვარი მუსიკისგან დაცლილი იყო, ხო? მერე გახდა უკვე რაღაცა ერთიანობაში, როდესაც შეივსო. ნუ თქვენთან ზოგჯერ ან მოგწონდათ ან არ მოგწონდათ, რომ ან დავუშვათ იტყოდით, რომ აი ეს ძალიან კარგი იქნება, მოდით ვცადოთ. გაარჩევდით მერე თქვენ სამი ამას, გადმოიტანდით და მერე შეიძლება მიხვდარიყავთ, არა, მოდი სხვა რამე ვცადოთ რა და ჩემთვის თავარი ის იყო, რომ თქვენთვის ზუსტად მომეწვდინა მსახიობების ნამუშევრის შედეგი, რეზულტატი და პირიქით. იმათთვის ზუსტად მიმეწვდინა თქვენგან რა იმპულსი დაბადებული იყო. თან განსაკუთრებით საინტერესო ალბათ ის იყო, რომ სრულყოფილ სპექტაკლებს დგამდი ისეთი ადამიანების მეშვეობით, ვისაც თეატრალურ სფეროში არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა.
შერჩევის პროცესი როგორ გაიარე, როგორ აღმოაჩინე ეს ადამიანები, ან მათთან მუშაობა როგორი იყო, აი ეს ყველაფერი შეგიძლია მოგვიყვე? კი, თან ძალიან საინტერესო კითხვაა, მარიამ, იმ თვალსაზრისითაც, რომ კრიტერიუმები ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად განსხვავდებოდა თეატრალურ უნივერსიტეტში ჩაბარების მსურველებისგან. იმიტომ რომ უფრო აქცენტს ვაკეთებდი იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც კასტინგზე მოსვლის დროს იწყებდნენ შებოჭვას. აი თეატრალურ უნივერსიტეტში შეიბოჭა, ვეღარ გააკეთა ვერაფერი, ვერ იმღერა, ვერ იცეკვა, ვერ თქვა პროზა, ვერ თქვა ლექსი, მშვიდობები. იმიტომ რომ რეალურად მაგას ელოდები მომავალში პერსპექტივაში მისგან, ხო? მაგრამ რადგან მზია მიქელაძე მითხრა მე რომ ხნეობა შთაბერო თუ ამ ახალგაზრდებსო, ეს დაუვიწყარი იყო მას მერეც, როცა ქალბატონზეა გარდაიცვალა და პრინციპში ვინ არჩუნებდით ამ კრიტერიუმს, რომ მოდი იმ ადამიანებს უფრო დავეხმაროთ, ვისაც ჭირდება დახმარება, იმიტომ რომ მათ უკვე იმხელა ნაბიჯი გადადგეს კასტინგზე მოსვლით, რომ და ასეთები ბევრი შემიძლია გავიხსენო და სხვათა შორის ვინც ფესტივალის აღმოჩენა გახდა, ის იყო ერთ-ერთი, რომელიც ძალიან შებოჭილი იყო კასტინგზე. და მასთან ერთად პრინციპში ის ნაკადი ვინც იყო ჩართული, ყველა იყო საკმაოდ დამფრთხალი კასტინგზე და მოდი მეთქი აი ეგეთ ახალგაზრდებზე გავაკეთოთ სწორება. წლის დასაწყისში ვიწყებდით კასტინგს და წლის ბოლოსკენ მქონდა შემაჯამებელი სპექტაკლი და მთელი წლის განმავლობაში ეს იწყებოდა ტრენაჟები, მიმდინარეობდა ტრენაჟები და ბოლო 4 თვის განმავლობაში ან 5 თვის განმავლობაში მიდიოდა უკვე კონკრეტულად პიესაზე მუშაობა. ტრენაჟები იყო როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიურ ხასიათებსაც ატარებდა და დგინდებოდა იმ სტუდენტის ფსიქოტიპიც, ნაცნობი ხდებოდა მისი სურვილები და იქიდან გამომდინარე მე უკვე ვიწყებდით უშუალოდ კონკრეტულად ნაწარმოებზე მუშაობას. 12 წლის განმავლობაში უწყვეტად ხდებოდა ეს პროცესი. გახსოვს შენც, მარიამ, 10-ზე ვიწყებდით ღამე რეპეტიციას და დილით გამთენიისას ვამთავრებდით. ზოგჯერ სასწრაფოების ჩარევაც იყო ხოლმე საჭირო. ბატონო, თბილისში მრავალწლიანი მოღვაწეობის შემდგომ გადახვედი ზესტაფონის სახელმწიფო თეატრში. როგორი ვითარება დაგხვდა? როგორც ვიცი, იმ დროისათვის არც ისე აქტიურ ფაზაში იმყოფებოდა თეატრი. ეს შენთვის გამოწვევა იყო თუ რაღაცნაირად შინაგანი მოწოდება? ზესტაფონი თვითონ ქალაქზე რო ვთქვა, ჩემთვის არ იყო უცხო ქალაქი. ჩემი გვარი ზესტაფონიდან მოდის, სოფელ სვირიდან და ჩემთვის ძალიან ძვირფასი ქალაქია. საკუთარი არჩევანიც იყო, სურვილიც იყო, ყველაფერი ერთად გაერთიანდა და გადავწყვიტე, რომ იმ რესურსით, იმ არაჩვეულებრივი რესურსით, რომელიც იქ დამხვდა, შეგვექმნა ახალი რეპერტუარი და აგვეწია კიდევაც თეატრის თამაშა საკმაოდ მაღალზე. დღესდღეობით 20 სპექტაკლი დაგვიკრონდა რეპერტუარში, რაც რეგიონალური თეატრისთვის ძალიან დიდი ფუფუნებაა. რისთვისაც აუცილებლად მინდა მადლობა გადაუხადო როგორც თეატრის ყველა პერსონალს, ასევე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას და საკრებულოს, იმიტომ რომ მათი ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდებოდა ხშირ შემთხვევაში სპექტაკლები და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით და განსაკუთრებით მერი იმდროინდელი ვინც დამხვდა ისე იყო თეატრზე შეყვარებული მე რო არ მქონოდა ნათქვამი ისეც მოდიოდა საბავშვო სპექტაკლიც რო ყოფილიყო ჯდებოდა და უყურებდა ხოლმე ან სპექტაკლი არ გამოუტოვებია ამ ხნის განმავლობაში ადამიანს რა და ეს პატივისცემა განსაკუთრებით გამოჩნდა და მანაც რო დაინახა შემართება ჩვენი რო არ ვჩერდებით და მინიმალურითაც კი ვცდილობთ რაღაცა მაქსიმალური შედეგი დავდოთ გადაწყვიტა რომ დავხმარებოდა ფინანსურადაც დავხმარებოდა რაღაც მემორანდუმით საფუძველზე დავეხმარა დაარსდა ფესტივალი უშანგიჩხეიძის სახელობის თვითონ ვის სახელსაც თეატრი ატარებს და თავიდან მივიჩნიე მე საჭიროდ რომ ჩამოგვიყვანა ბევრი საქართველოს სხვადასხვა რეგიონის და დედაქალაქის დასები ერთგვარი თეატრალური კვირეულები ჩაგვეტარებინა კვირაში 4 წელიწადში 4 ჯერ ეს მომხდარიყო რომელსაც ჩვენ პრემიერით გავხსნიდით ამ კვირეულებს
ამ პროექტმა საკმაოდ წარმატებით იმუშავა, იმიტომ რომ მიეცათ საშუალება ადგილობრივ მაყურებელს დაასრულებულიყვნენ არა მხოლოდ თავიანთი დასის სპექტაკლებს, არამედ უკვე შეძლებოდათ საშუალება გაერჩიათ საკუთარი დასის და სხვა დასების ნამუშევრები. იყო ეს ერთგვარად იმ მითის მსხრევა, რომ რეგიონალური თეატრები უფრო ნაკლებად განვითარებულია, ვიდრე ქალაქის თეატრები. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსებობს რაღაც ცნობური შეხედულებები და მინდოდა რომ სწორედ ეს რაღაცნაირად დაგვეძლია. ახალგაზრდების ჩართულობამ ბევრი რაღაცა შეცვალა საერთოდ. რომ დღესდღეობით რამოდენიმე ახალგაზრდა, რომელმაც ჩვენ თეატრში დაიწყო ეპიზოდურ როლებზე მუშაობა, ამის პარალელურად ჩააბარეს თეატრალურ უნივერსიტეტში. დღეს იქ არიან წამყვანი სტუდენტები თეატრალურ უნივერსიტეტის და საერთოდ მოლოდინი გვაქვს, რომ ისინი დაუბრუნდებიან ისევ ზესტაფონის თეატრს, იმიტომ რომ მათთვის თეატრის პრესტიჟი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, საკუთარი ქალაქის თეატრის პრესტიჟი. ამასთან ერთად მე აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა პიარის სამსახურის ხელმძღვანელს ნიტა ხაჩიძეს, მის აქტიურ ჩართულობას, რომელმაც ჩვენი სოციმედია გამოაცოცხლა. მადლობა მინდა მას გადაუხადო გვერდში დგომისთვის და განსაკუთრებით ასევე თეა მაღალაკელიძეს, ჩემ გენერალურ მენეჯერს თეატრის, იმიტომ რომ ამ ადამიანების ტანდემი ისე შედგა, რომ საბოლოო ჯამში ადმინისტრაციამაც თუ არ იმუშავა შემოქმედებითი მხარის წარმოჩინებაზე, მხოლოდ შემოქმედებითი ნაწილი ამას თავის თავს ვერ გაუკეთებს. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს მეუღლეს, იმიტომ კი არა რომ მეუღლეა, იმიტომ რომ მგონია რომ თანამოაზრეა და ასეც არის. ის ძალიან დამეხმარა ჯერ ერთი მორალურად, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ხშირად გვიწევდა ხოლმე სხვადასხვა ქალაქში ცხოვრება და ეს ძალიან რთულია ჩემთვისაც და მისთვისაც, ბუნებრივია და ის აქტიურად იყო ჩართული ყველა შემოქმედებით პროცესში, ეს ეხება სცენოგრაფიას, კოსტიუმებს თუ ვიზუალურ დიზაინს ჩვენ სოციალურ ქსელში და ამისთვის მას მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩემ შვილებთან ერთად. ეხლა უკვე როგორც გითხარით თავში, მარიამ, დაუბრუნდები იმ ინფრასტრუქტურულ ნაწილს, იგეგმება უკვე ძალიან მალე თეატრის სრული რეაბილიტაცია და სრული რეაბილიტაციის შემდეგ თეატრს გაუჩნდება 3 სივრცე. ანუ დიდი სცენა, მცირე სცენა და ექსპერიმენტული სცენა, სადაც აქტიურად დღესდღეობით თუ კვირაში 2 სპექტაკლს თამაშობთ, მერე ჩვენ შევძლებთ უკვე მოუმატოთ ტემპს და მოგიხსენებთ რეგიონის თეატრებში 2 ღონისძიება უკვე საკმაოდ ბევრიც კი არის კვირის განმავლობაში. თუმცა ამის გარდა ჩვენ გვეგმავთ კინოჩვენებებს, გეგმავთ ბენდების მასპინძლობას და ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკება გვაქვს თეატრალურ უნივერსიტეტთან და მინდა რომ განახლებულ სივრცეში ზესტაფონის განახლებულ ახალ ინფრასტრუქტურაში უკვე თეატრალური უნივერსიტეტის მესამე კორპუს უმასპინძლოთ, იმიტომ რომ ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რეგიონის თეატრისთვის, რომ ყავდეს მუდმივად ახალგაზრდა სამსახიობო რესურსი. ეს არის არა მხოლოდ ზესტაფონის თეატრისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ქუთაისის მესხიშვილის თეატრისთვის, ჭიათურის ზაგაგწერტლის თეატრისთვის და 14 ქალაქის მუნიციპალური თეატრებისთვისაც. კი, რაც არა მარტო თეატრისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, არამედ მთლიანი რეგიონისთვის, ჩემი აზრით, გადამწყვეტად მნიშვნელოვანი იქნება. კი, და სულ ყველა იმ ახალგაზრდისთვის, რომელიც იქ ადგილზე დაამთავრებს უნივერსიტეტს, ის ხდება ავტომატურად თეატრის თანამშრომელი. ნახეთ როგორ არის, მარიამ, იცით, რომ სტუდენტი, რომელიც მოდის თბილისში, ის ხშირ შემთხვევაში აღარ უბრუნდება ხოლმე საკუთარ ქალაქს, იმიტომ რომ სხვა სურვილები, სხვა ფსიქიკა უკანდაკდება საერთოდ დედაქალაქში, იმიტომ რომ ხდება რაღაცა ამაურზაურის ნაწილი, რასაც დედაქალაქის და ეს მეგაპოლისი ქვია. ის კარგავს კიდევაც თავის ავთენტურობას იმ რაღაცა კონკრეტული ქალაქის. იცი რა, შესაძლებელია სურვილი ჰქონდეს, მაგრამ მასშტაბებს ვერ ხედავდეს იმ ხელას, რამ ხელაც ქალაქში. კი ბატონო. და როგორც წეგან აღუნიშნე მე
ზესტაფონის თეატრს და ზოგადად რეგიონის თეატრებმა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ისეთი ნამუშევრები წარმოადგინეს, რომ შესაძლოა შესაშურიც კი იყოს დედაქალაქის თეატრებისთვის და ამიტომ გაჩნდა ახალგაზრდებში იმის სურვილი, რომ ჩემი ქალაქის თეატრი წარმოვაჩინო. და ეს მე მგონია ამას ძალიან შეუწყობს ხელს თეატრალური უნივერსიტეტის სწორედ ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს მასშტაბი გააჩინეთ. კი ბატონო. და კიდევ უფრო გაიზრდება თუ ეს პროექტი განხორციელდება. ხო და მე ვფიქრობ, რომ ეს თეატრი შეიძენს რაღაც მულტიკულტურულ დანიშნულებას, მხოლოდ სპექტაკლებს აღარ წარმოადგენთ, იქ იქნება როგორც თქვი, კინოჩვენებებიც, ხოთი შორის Netflix მივწერეთ ამასინათ, მე და ნიტამ ვსაუბრობდით ამაზე, ჩვენ პიარი მივწერეთ, რომ მოგვეცით პრემიერების ნებართვა, რომელსაც ჩვენივე რესურსით გავახმოვანებთ, ჩვენივე სამსახიობო დასით გავახმოვანებთ და შევძლებთ ამ ფილმების ჩვენებას, რაც ძალიან საინტერესო უნდა იყოს მე მგონი. და ვნახოთ ამ ახალ ინფრასტრუქტურულ სივრცეში უნდა ვაკმაყოფილებდეთ რაღაც სტანდარტებს, მათ რომ ნებართვა მოგცენ ჩვენ და ეს მხოლოდ საუბრის დონეზეა, ჯერ და იდეის დონეზეა და ვნახოთ როგორ განვითარდება ეს მოლაპარაკება. ძალიან სერიოზული გეგმები გქონიათ. წარმატებას გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ მიაღწევთ დასახულ გეგმებს და მართლა ძალიან დიდი მისია გაქვთ წინ. მადლობა მარიამ შენ და მინდა რომ წარმატება უსურვო შენს გადაცემას. ბევრი მრავალი სიახლე, საინტერესო რესპონდენტი, თანამოსაუბრე, დღეს რა ქვია პოდკასტის ეპოქაში რა ქვია რესპონდენტი და ბევრი ძალიან ბევრი გამომწერი. იმიტომ რომ მე ვიცი შენი ფიქრები და ის ინტერესი და ის არჩევანი, რომელთაც გადაწყვიტა შემოსვლა ამ სივრცეში და საკმაოდ მაღალ კონკურენციაში, მინდა რომ ბევრი საინტერესო რესპონდენტი გისურვო, ბევრი გამომწერი და აი ამ ეპატაჟურ სივრცეში და გარემოში რომ შენ ცდილობ, რომ ესეთი დინჯი გადაცემა წარმოადგინო, ეს ძალიან დასაფასებელია დღეს. და ზუსტად ამიტომაც მინდა კეთილი სურვილებით და რითაც შევძლებთ მე დახმარებას ყველაფერში ხარში დაგიდგე რა. და ბოლოს ჩემი პოდკასტისთვის დამახასიათებელი კითხვა. შენი ცხოვრება რომ სპექტაკლი იყოს, რას დაარქმევდი? იცი რა, რადგან ახლა ვიწყებ მუშაობას ვაჟა-ფშაველას სტუმაროვას პინძელზე და მუდმივად მიტრიალებს ახლა ეს ავტორი ირგვლივ აქედან გამომდინარე მისი ერთი სათქმელი მე მგონია რომ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი კრედოც არის და ალბათ შეიძლება მოვიაზროთ მარტო ჩვენ გვზრდიან დედანი. აი ეს კითხვა რომელიც ჩემთვის ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ჯერ არ ვართ ჩამოყალიბებული ისეთ საზოგადოებად, რომ სოლიდარულები ვიყოთ, ერთმანეთის აზრის პატივისცემა შევძლოთ და მე მგონია, რომ ალბათ ჩემი შემოქმედებაც მაგით არის დამიზნებული, რომ ჩვენ შევძლოთ ერთად თანაარსებობა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებმა და ალბათ ეს მარტო ჩვენ გვზდიან დედანი. მითხვა. ძალიან საინტერესოა. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი პოდკასტის სტუმარი იყო ზესტაფონის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ვატო ჯუღელი. ჩვენ დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.